სასრულ გვირაბში არიან და დავიწყოთ მასმინძლებით. 99 ნომერი როინ კვასხვაძე, გახლავთ ზესტაფონთა გოლკიპერი, 2 ნომერი თეიმურა ზღონღაძე, 32 ედიქ საჯაია, 5 მამუკა კობახიძე, შემდეგ 20 ზაა ლელიავა, 17 თორნიკე გორგიაშვილი, 10 ირაკლი ძარია, 13 შოთა გრიგალაშვილი, 45 თორნიკე აფციაური გუნდის კაპიტანი, 11 ჯაბა დვალი და 9 ნიკოლოს გელაშვილი. შემდეგ 2 ნომერი ტომ ჰოგლი, ეს გახლავთ ნორვეგიელი ფეხბურთელი, საკმაოდ გამოცდილი, 19 მატჩი აქვს ჩატარებული ჰოგლის ეროვნული ნაკრების შემადგენლობაში. ნომერი 3 მაიკლ ალბეკი, შვედი მოთამაშე გახლავთ. 4 გუნდის კაპიტანი კარლ ჰოეფკენსი, 6 ნიკი ზიმლიგი, დირარი მაროკოველი მოთამაშე, 13 ვიქტორ ვასკესი, აგრეთვე დებიუტანტია, იგი ბრიგესი თამაშობდა ესპანეთის 16 წლამდე ნაკრებში და ნიჭერე ბარსელონის შორის. ჯოზეფ აკბალა, ნიგერიელი ფეხბურთელი, რაიან დონკი, 28 ბადის ოჯინჯა ოფოე. პრაქტიკულად 2 ბელგიელია, ხოლო ბრიგეს შემადგენლობაში ესენი არიან კოლინ კოსემანსი და კარლ ჰოეფკენსი. დანარჩენი ყველა ბელგიელებს, ყველა ფეხბურთელი ყავთ ლეგიონერი. ადრიე კოსტერი გახლავთ ბელგიური ბრიუგეს მთავარი ცნობილი, რომელიც დღეისთვის ლიდერობს საკუთარი ქვეყნის ჩემპიონატს. მართალია მხოლოდ 3 ტურია ბელგიაში ჩატარებული, ბრიუგეს აქვს 7 ქულა. ეს ეკრანებზე გუნდის კაპიტანები და საჩდა მანძილზე ემზადებოდნენ კომაგები იმისთვის, რომ ბოლომდე დადგომოდნენ თავიანთ საყვარელ გუნდს მხარში და გამშეყვადრას როგორც ითხარი დონიანი და აგრეთვე უკვე ნიშანი და დაიწყო მატჩი ზესტაფონი მასპინძლობს ბრიუგეს. ხალხმრავლობა ბრიუგეს საჯარო მოედანში, აფციაური ჩააწოდა შორეულძელთან დარტყმა, მაგრამ სამწუხაროდ არა ზუსტი. ედიქ საჯაია იყო ჩართული შეტევაში. სწორედ მისი მიმართულებით გაგზავნა ბურთი აფციაურმა, ეგ ანუორებით ხედავთ მომენტს ეკრანებზე. მოიგო საჯაია მეორე სართულზე ორთაბრძოლა. ნორვეგიელმა ფეხბურთელმა მარცხენა მცველმა ტომ ჰოგლიმ ვერ გაუწია მას წინააღმდეგობა, საჯაიამ დაარტყა თავით, მაგრამ დაარტყა არა ზუსტად. ეხლა უკვე ბრიუგეს შეტევა. რეფაელოვი არ არის ჯარიმა, შეიძლება თამაშის გაგრძელება და აკეთებენ ამას მასპინძლები. დვალი, გელაშვილი მარცხენა ფლანგიდან, გადაცემა ისევ საჯარო მოედნის მისადგომებთან, დვალისკენ გელაშვილი დაარტყა. ცხინვალედი თამაშია კოესენსმა, თუმცა გაგრძელდა ეპიზოდი, რომელიც დამთავრდა ძალიან საეჭვო წაქცევით ზესტაფონელი ფეხბურთელისა მეტოქის საჯარო მოედანში. კონკრეტულად კი ჩნდა იქამდე გაარკვევენ ჯერ ურთიერთობას მატჩის მთავარი არბიტრი ვეხშნერი და ზესტაფონელი ფეხბურთელები. საბოლოო ჯამში ისე მოხდა, რომ მასპინძლები იქნებ დაჯარიმებულნი, მაგრამ დვალი თქვენს ეკრანებზე, სწორედ ჯაბა დვალი აქტიურობდა, როდესაც იგი მიდიოდა დამატებაზე გელაშვილის უძლიერესი დარტყმის შემდეგ. თუმცა ის ეპიზოდი დამთავრდა დვალის წაქცევით. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, საეჭვო წაქცევით. სამწუხაროდ ლეხშნერმა არ მიუთითა 11-მეტრიანის ნიშნულისკენ. ეხლა კი თამაშის ახლა მასპინძლებმა ბურთი დაკარგეს და შესაბამისად ამან ყველაფერმა გამოიწვია ეს შეტევა, რომელიც ვითარდება ზესტაფონის კარის მიმართულებით. სახიფათო მომენტი, აკპალა დარტყმა და ესეც საეჭვოა. მე მომეჩვენა, რომ იყო თამაშგარემ გადაცემა მარჯვენა ფლანგზე. ოჯიჯა ოფოე აწვდის. აქ თამაშგარი. ნუ ასე თუ ისე ბრიუგე გადის წინ 1-0. აი მომენტი კიდევ ერთხელ თქვენს ეკრანებზე. ეს არ იყო უკან პასი, ეს იყო წინ გაკეთებული გადაცემა და ჯერ კიდევ პირველ ეპიზოდშიც კი, როდესაც ბურთი მოვიდა საკმაოდ არასასიამოვნოდ გამოიყურებოდა და ყვითელი ბარათი მიიღო ზესტაფონთა მე-11 ნომერმა. აქ კიდევ ერთი შეტევა ბელგიელების ანგარიში გახდა 2-0. რეფაელოვი გატანილი გოლის ავტორი, აი ესე ორ წუთში გაუშვა
ამა საქართველოს ჩემპიონობა ორი ბურთი საკუთარ კარში. ნაბილ დირარის გადაცემა საჯარო მოედნის ცენტრში და ანგარიში ხდება 2-0 ბელგიელთა სასარგებლოდ. ძალიან რთულ მდგომარეობაში ვარდება ზესტაფონი. ლაიორ რაფაელოვი გატანილი გოლის ავტორი, დადანაშაულება ბუნებრივია პასვაძესი აქ არ შეიძლება. 0-2. და სავარაუდოდ პირველი ტაიმი ამანგარიში დასრულდება, სავარაუდოდ კი არა, დასრულდა. 2-0 ბრიუგე იგებს, მაგრამ იგებს დიდწილად აი ამ ადამიანის, რომელსაც ახლა ხედავთ ეკრანებზე, ჰარალდ ლეხნერის დახმარებით. ორმურთიანი აქცია, ორმა პასი გაკეთება, საბოლოოდ დაკარგავს. ბურთი დირარის სტრაფი კონტრიერეში ბრიუგეს შესრულებით, მარჯვნივ რაფაელოვი, ბევრნი არიან ბელგიელები. რაფაელოვის დარტყმა კვასხვაძე თამაშობს კარგად, იგერიებს პირველ დარტყმას, ხოლო კი უკვე გაუმართლა ზესტაფონს. ვადის ოჯიჯა ოფოე უკავდა კარს მიმართულებით, დამატებაზე თამაშობდა ბელგიელთა 32 ნომერი და საბედნიეროდ დარტყმა ოჯიჯა ოფოეს სუსტი არ გამოუვიდა. ალემა შოთა გრიგალაშვილი ბურთთან რაზე ეკამათება ეხლა რაფაელოვი ჰერალდ ლეხნერს, მადლობის მეტი არაფერი ეთქმის ბრიუგეს თითოეულ ფეხბურთელს და სამწვრთნელო შტაბს ავსტრიელი რეფერისადმი. შოთა გრიგალაშვილი კი ჩამოასწვის ჯარიმას. ჩააწოდა გრიგალაშვილმა, ახლო ძელთან გამოიტანეს ბურთი თავით კარის სიახლოვედან ბელგიელებმა, თუმცა გაგრძელდა ზესტაფონელთა იერიში. კიდევ ერთი გადაცემა, დარტყმა! 2-1. გაიტანა ზესტაფონმა გოლი, ნიკოლოზ გელაშვილი გატანილი გოლის ავტორი და არაფერი არ არის ჯერ დამთავრებული. 59-ე წუთი მატჩისა ანგარიში გახდა 2-1 ბელგიელთა სასარგებლოდ, თუმცა არის კიდევ ნახევარი საათი იმისთვის, რომ ზესტაფონმა შეძლოს თამაშის შემოტრიალება. ძალიან კარგი პასი გაკეთდა გელაშვილის მიმართულებით. საკოლე გადაცემის ავტორია თორნიკე გორგიაშვილი და ნიკოლოზ გელაშვილი გატანილი გოლის ავტორი. 2-1. ნახევარი საათია ზესტაფონის განკარგულებაში იმისთვის, რომ გუნდმა შეძლოს და გააკეთოს ის, რასაც ელის ქართული გულშემატკივარი უპირველეს ყოვლისა აღადგინოს სამართლიანობა ამ შეხვედრაში და მერე უკვე აღადგინოს წონასწორობა ანგარიში. ედიქ საჯაია გრძელი პასი წინ, უნდა იბრძოლოს ამ ბურთისთვის გელაშვილმა, იბრძოლა კიდე დვალი რამდენიმე მეტოქის გარემოცვაშია, შევიდა საჯარიმო მოედანში, კარში დაარტყა, გადაეღობა მიდარტყმულს ჰოეფკენსი, აუტია. მარცხენა ფლანგიდან გორგიაშვილი ბოლომდე იბრძოლა გრიგალაშვილი, კარში დარტყმა შეიძლებოდა, ფრინვალის თამაშა გრიგალაშვილმა ჩააწოდა. უთხურია, რომელიც უნდა მოაწოდო. მასმინძლემა ხდება ეს ყველაფერი მათი შეტევის მარცხენა ფლანგიდან. კარგად იმოქმედა აქ გრიგალაშვილმა, ერთი მოძრაობით სამი მცველი ჩამოიშორა, შემდეგ აწვდიდა საჯარო მოედანში და დონკი იდგა იქ ახლოძელთან. დაიძაბა სიტუაცია ბელგიელთა კარის სიახლოვეს, თუმცა გამოიწვია საჯარო მოედნის ფარგლებს გარეთ და აუტია, რომელიც უნდა მოაწოდო ბრიუგეს ფეხბურთელებმა. გათანაბრდეს და აღდგეს ონასორობა. ბენაშვილი უკან დაიწია ალექსი ბენაშვილმა, შემდეგ აფცია ორი წინ გაგზავნა ბურთის ზიმლიგმა, ითამაშა თავით. კიდევ ერთი პასი გელაშვილი იბრძოდა ბურთისთვის, დვალი დაარტყა. 2-2. ჯაბა დვალი ათანაბრებს ანგარიშს შესანიშნავი გოლი. ზესტაფონელთა 11 ნომრის და ანგარიში ხდება 2-2. 5 წუთში ზესტაფონმა შეძლო 2 გოლის გატანა ბრიუგეს კარში და ეხლა ანგარიში უკვე 2-2. არ არის საჭირო მოგონება, შეიძლება ამ თამაშის მოგება პირველი ტაიმის შემდეგ. ურთულეს მდგომარეობაში იყო მასპინძელთა გუნდი, მაგრამ საბოლოოდ
ორი ზუსტი დარტმა ჯერგელაშვილისა და შემდეგ ჯაბადვალის აბსოლუტურად დამსახურებული ორი გოლი შეაქტო ზესტაფორმა და მატჩის დამთავრებამდე 25 წუთით ადრე ანგარიში თანაბარია 2-2. ელიავა ძლიერი დარტმა დაიკარგა ბურთი ქართული ფეხბურთელების აქტიური თამაშის დამსახურება ხასუსო მხოლოდ და მხოლოდ ქართული ფეხბურთელების თამაშის გელაშვილი დარტყმა საოცარი ეპიზოდია არ იყო აქ თამაშგარე მდგომარეობა ნიკოლოზ გელაშვილმა დაარტყა და სანტიმეტრები დააკლდა ზესტაფონის მეცხრე ნომერს იმისთვის რომ ანგარიში გაეხადა 3-2 და შეასრულებინა დუბლი ამ შეხვედრაში სტანდარტი შეასრულებდა, ხოლო ზესტაფონის დარიგებში კი მზადდება ცვლილება. კიდევ ერთი ვასკესი ჩააწოდა საჯარიმო მოედანში კვასხვაძე არ უნდა დაიბნეს. სახიფათო მომენტი გადავრჩით. პირველ მომენტში გადავრჩით მხოლოდ ამხოლოდ. შემდეგ კი ბურთმა მაინც გადაკვეთა კარის ხაზი. 3-2 ბრიუგე გადის წინ. ულოცავენ ცენტრალურ მცველ დომკს. ნახოთ რა მოხდა. მოხდა ის რომ დონკმა დაარტყა, ბურთი მოხდა ძელს, შემდეგ ისევ დონკი იყო ბურთით. არა დონკმა, არამედ შემდეგ ჰოეფკენსმა შეაგდო ეს გოლი. მოიგო ტანმაღალმა ჰოლანდიელმა, ცენტრალურმა მცველმა მეორე სართულზე ორთაბრძოლა და შემდეგ ისიც მოახერხა რომ გააკეთა პასი. და სამწუხაროდ ეს ყველაფერი ხდებოდა. ხელი ჰოეფკენს ვერ შეუშალა ვერავინ აბსოლუტურად ზესტაფონელთაგან ბრიუგე გადის წინ 3-2 ჰოეფკენსი 72 ზუსტად გატანილი გოლის ავტორი არის ჯერ კიდევ დრო იმისთვის რომ ზესტაფონმა შეუტიოს აქ საჯმა ალამი აღმართა თამაშგარე მდგომარეობა დააფიქსირა ლაინსმენმა და ჰოეფკენსი შეცდა ბრიუგეს კაპიტანი ისევ ბენაშვილის მიმართულებით გაკეთებული გადაცემა შევიდა ბენაშვილის საჯარიმოში აი აქ კარგად თამაშია უკვე ნორვეგელა მოცოლმა თუმცა დარტყმა რატი წინამძღვრიშვილი ურტყავდა თავით კარის მიმართულებით მოულოდნელად მიუვიდა მას ბურთი მაგრამ ოსემანსი ამ დარტყმას გაუმკლავდა. საერთოდ აღარ გადადის ბრიუგე მეტოქის ნახევარზე, იმდენად კარგად თამაშობენ. მოედის ცენტრში მასმენძლები თორნიკე აფციაური ბურთან. აუარა გვერდი მოწინააღმდეგეს ჩააწოდა საჯარიმო მოედანში. შეიძლება დარტყმა, დარტყმა 3-3. ისევ გატარამდა ანგარიში. გელაშვილი თვაწდები გატანილი გოლის ავტორი 3-3 დუბლი. ნიკოლოზ გელაშვილისა და 3-3 გახდა ანგარიში ისევ შეაგდო ზესტაფონმა აფსიაურმა ითამაშა ბრწყინვალედ ჩააწოდა საჯარიმოში შემდეგ მიიღო ბურთი გელაშვილმა რომელიც უკრიდან წამოებარა ჰოეფკენს იქამდე ბელგიელი მცველები დაკავებულნი იყვნენ იმითი რომ რატი წინამძღვრიშვილი შეეჩერებინა და კი აფსიაურმა თავგზაუბნია ვიქტორ ვასკეს ატარა ბავშვი დააფითურა ბელგიელთა მეცამეტე ნომერი და ნიკოლოზ გელაშვილის დარტყმის შემდეგ ანგარიში გახდა 3-3 ხური მატჩის აპოთეოსი ჩააწოდა გამოვიდა კარიდან გოლკიპერი კოესემანსი შემდეგ დარტყმა კარის მიმართულებით კიდევ ერთი კუთხური იქნება 13 წუთია მატჩისა აფციაური ბურთთან კიდევ ერთი გადაცემა მაღალი საჯარიმო მოედანში დარტყმა არ მოხერხდა ჯერჯერობით სამწუხაროდ თუმცა გაგრძელდა შეტევა გაუმართლა ბრიუგეს კოესემანს კონკრეტულად ზუსტად იქ იდგა სადაც ბურთი წავიდა აქ ყვითელბარათს მიიღებს ალექსი ბენაშვილი უნდა მოეგო ქართულ კლუბს
რომელშიც გამარჯობა ეკუთვნოდა ზესტაფონს, მაგრამ მატჩი, რომელიც გააფუჭა ავსტრიელმა მთავარმა არბიტრმა. აპლოდისმენტებით აცილებს სტადიონზე შეკრებილი კომაგი ზესტაფონელ ფეხბურთელებს და იმედით ველით მაჩს, რომელიც შედგება ბრიუგეში. ეს პენალტის მომენტი, რომელიც არ დაინიშნა, ცოტა ისტორიაში თუ გადავარდებით, სკანდალური არბიტრი ფრანც ვიორერი, რომელიც თავის დროზე ჟიდა თბილისის დინამოს და როტერდამის ფეინორდის შეხვედრას, ასევე ავსტრიელი იყო, ეს ისე უბრალოდ პარალელი. ეს კი გოლები, გოლი, რომელიც გავიდა აშკარა თამაშგარე მდგომარეობიდან, პირველი.